ერთად განვკითხოთ მორიგი ამანათი. ეს არის ჩვეულებრივი თეთრი მოკრემისფრო ზედა, რომელიც არის ემზომა. გამოიყურება აი ასე ახლოდან რომ განახოთ. ჩემი აზრით კარგი ხარისხია. მე მომწონს. ეს წავა თავის პატრონთან. შემდეგი არის ლინზები, რომელიც უკვე ვნახე და ცოტა ვერ დავმუღამე და არ ვიცი რამდენად გამოვიყენებ. აი ესე გამოიყურება და ამოყვება მეორეც ასეთი. მადლობა რომ იყურეთ. მივმართავ კომპანიებს, თუ გსურთ ორიგინალური კონტენტ კრეატორი შეგიძლიათ მომწეროთ აქ მითითებულ მეილზე, ან თუნდაც პირადში. მადლობა რომ იყურეთ და არ დაგავიწყდეთ ჩემი გამოწერა.